ჩვენ ვიცავთ კანონიერ ხელისუფლებას, კანონიერ მთავრობას, ასე რომ რაც არ უნდა დაგვიჟდეს, ესე იგი სისხლის უკანასკნელთანდე ვიბრძოლებთ. სა ჩვენი დავალება და ჩვენ ამას გავაკეთებთ. Первое где-то на как бы, а он это вот. Да, сюда разгадку хочешь ещё? ჩვენ ვარ ჩამოსული 21 რიცხვიდან აქ. იმისთვის ჩამოვედი ჩვენ ქუთაისიდან. რომ დავიცოთ სასახლე, დავიცოთ ჩვენი საქართველო ამ გარეძღებისგან. და ერთი სიტყვით ვიქნებით მანამ, სანამ არ გაიწინება ეს გარეძღები, სანამ არ შემოეცლებათ ეს. Санам არ გაიწვინება ეს ტერიტორია და ეს ასეთი არ როდენ უნდა იყოს უკვე მთელი რუსთაველი აიღეს და ცეცხლი უკიდიათ ამ ერთი სიტყვით რომ ვიომებთ მანამდე სანამ სისხლის უკანასკნელ წვეთამდე რა ამ მიზნით ვარ ჩვენ ჩამოსული აქ რა თქმა უნდა ვიბრძოლებთ სისხლის უკანასკნელ წვეთამდე დაუდგებით გუეთში კიდევ ასე ვთქვათ ბატონო ზვიად გამსახურდიას ატრიალეს მთელი მოსახლეობა, გაანადგურეს ხალხი და იმისათვის ჩვენ დავრჩებით ბოლომდე, სანამ არ შეწყდება ეს ყველაფერი, სანამ არ იქნება ეს სიმშვიდე. მე პროსტო მაინტერესებს, ვინც პირველ დღეს შეტანით არ ჩამოვიდა ქუთაისში, მილიციის თანამშრომლებზე მაქვს ეს გადოლობა. პროსტო მაინტერესებს, ვინც გეიქცა, ვინც წევიდა რა, რას ფიქრობენ თავის თავზე რას ფიქრობენ საერთოდ. მეტი არაფერი. თავიდანვე ჩამოსული ვართ, ვიცავთ პრეზიდენტს, ჩვენ საქართველოს. ისეთი რამე ხდება, აქ მოკლე თქმაც ვერ ნადია, ლაპარაკი ვერ ნადია. ერთი მინდა კიდე დავამატო. ჩვენ ამ ძიფასო თემა ქალაქელებო. პირველ ყოვლისა მინდა მიმართო იმ ცირე ნაწილს, რომელიც არის ოპოზიციასთან. თქვენ ახლა არ ვიცი, ზუსტი ინფორმაცია არ არის, არ ვიცი რა, არ შემოწმებია, რომ არ მაქვს იმის საშუალება, რომ გადავამოწმო, რომ მოსული არის ინფორმაცია, რომ ჯერ ჩვენ თვალით რაც ვნახეთ, ეს რუსთაველი წმინდათა წმინდა ადგილი, ეს თბილისის ქალაქის, ისე არის სტაბილიზებული. პირველი სკოლა მაგათმა დაანგრიეს, ხანძარს მიცეს და ჩამოიქცა. არის ინფორმაცია იმის რომ ხელოვნების და საქართველოს ეთნოგრაფიის სახელმწიფო მუზეუმიდან გაზიდეს სრული ამ სიტყვის მნიშვნელობა გაზიდეს მატერიალური ფასეულობანი. ერის განზეულება გაზიდეს და ეს ისეთი დიდი სისასტიკია რომ არ ვიცი ფაშისტები აკეთებდნენ მხოლოდ ამას მეორე მსოფლიო ომის დროს გერმანელი ფაშისტები და ერთი მინდა კიდე დავამატო თუ შეგიძლიათ უბრალოდ იყო 4-5 ოქტომბრის ამბების მერე რომ ქალაქის მოსახლეობის გარკვეული ნაწილი მიემხრო რაღაც მოტყუები რა ოპოზიციას და ენდო ჩვენ სიტყვას რომ საქართველოს პარლამენტში და აღმოჩნდა ბევრი გამყიდველები არის პრეზიდენტი არის ისეთი ჰუმანური კაცი რომ არის არ დაეჯერება ახლა ზოგიერთ ვერ დაეჯერებს ალბათ იმიტომ რომ არ არის ამის რწმენა არ აქვს რომ ბოლომდე დავიცავ ჩვენ პარლამენტს და ჩვენს პრეზიდენტს იმიტომ რომ ჩვენ დავინახეთ სიმართლე ვის მხარეზეა და ღმერთი ვის მხარეზეც არის. ღმერთი რომ მაგათ მხარეზე ყოფილიყო უკვე დღეს სიად გამოდიოდა უკვე ხელისუფლების სათავეში არ იქნებოდა და ისჭორები რაც მაგათ დაყარეს ქალაქში მართალი გამოდგებოდა. კიდე მინდა ერთი დავამატო რომ ახლობლებმა არ ინერვიულა. ჩვენ არ შევარცხოთ არც ქალაქის სახელს და არც სახელს არ შევარცხოთ ჩვენი ოჯახებისა და ჩვენი უფროსების. გაუვარდოს სამშობლოს საქართველოს მის პრეზიდენტს და მებრძოლს ვინც ისაა თვითონ პრეზიდენტს და უზენაესის შემოგვს გაუმარჯოს გაუმარჯოს გაუმარჯოს